თემურჭმონი ამ რომელმაც დედაქალაქის წერეთლის გამზირიდან წარმოება მუხრანის ველზე გადაიტანა ის შიშლო ამ ხმალი და პირდაპირ შეტევაზე გადავდივარო ესეთი რამ ბძანა ორი დღის წინ ახალი პროდუქტი დადო კოკა-კოლა სახელით პირდაპირ მუხრანის ველზე ნაწარმოები ნამდვილი მთის წყალი რომელიც ისეთი მაგარია რომ გასავებლადაც არ მომეტება იდეაში და მაქსიმუმ თვის ბოლომდე უკვე სუპერნატურალურ მთის წყალს იხილავთ სხვადასხვა შეფუთვებში სავაჭრო ცენტრებში. კარგი, მე მეტი რო არ გამიგძელთ ეს ახლა თან ეს ის დროა, როცა თემურჭყონი აქტიური ვარჯიშით არის აი ამ დროს დაკავებული და ემანდრახა რა თან რაიმე მარცხიც არ მოუვიდეს პარალელურად საქმიანი დილა აქვს და ჩართული მუდმივად ეგეც ვიცი და მოდი ვნახოთ BMG-ს მიერ მომზადებული სიუჟეტი კოკა-კოლას წარმოების ახალ პროდუქტზე და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანი დილა. ბოთლერს ჯორჯია პანდემიის მიუხედავად თავის გეგმებზე უარს არ ამბობს და მალაის მსოფლიო ბაზარზე ახალი მინერალური წყლით წარსდგება. თის, ასე ქვია ბრენდს, რომელმაც ორწლიანი კვლევის შემდეგ კოკა-კოლას საერთაშორისო კომპანიისგან ხარისხის უმაღლესი სტანდარტი მიიღო და დღეს უკვე ქართული წყალი 500 დასახელების სასმელშორის კოკა-კოლას პორტფელში ირიცხება. ორი წლის განმავლობაში კომპანია კოკა-კოლა ატარებდა ძალიან სერიოზულ ჰიდროგეოლოგიურ კვლევებს, ქიმიურ კვლევებს წყალზე, რითიც ჩვენ ვაწარმოებთ ჩვენ პროდუქციას. პირველად ისტორიაში მოხდა ის, რომ ქართული ბრენდი, ქართული წყალი გადის საერთაშორისო ასპარეზზე საბრძოლველად, ასე ვთქვათ, კოკა-კოლას დახმარებით. მას შემდეგ რაც კოკა-კოლას მეგაქარხანა თბილისიდან ნატახტარში გადაინაცვლა, კომპანიის ყველა პროდუქტი საწარმოს ტერიტორიაზე მოპოვებული წყალი გამოიყენება. მთის წყალიც ამ ჭაბურღილიდანაა, რომელიც მალე საერთაშორისო ბაზარზე კოკა-კოლას სადისტრიბუციო არხებით გავა. ბრენდის შექმნაში კომპანიამ 3 მილიონ 200.000 ევროს ინვესტიცია განახორციელა. სავაჭრო ნიშანი უკვე დარეგისტრირებულია კოკა-კოლას მიერ, გადაწყვეტილება მიღებულია და უკვე უახლოვეს მომავალში, ნუ შემდეგი თვიდან ფაქტიურად მთის წყალი წავა ექსპორტზე სხვადასხვა ამიერკავკასია და შუა აზიის ქვეყნებში. ზუდიდესი საექსპორტო პოტენციალია ჩვენი ქვეყნისთვის. ასევე მიმდინარეობს მოლაპარაკება სხვადასხვა სერიოზულ ბოთლერებთან, რომელიც მსოფლიოს 200-ზე მეტ ქვეყანაში არიან წარმოდგენილი და არიან მძლავრი სტრუქტურა, სარეალიზაციო არხები გააჩნიათ და ყველა ამ სარეალიზაციო არხებში მოხდება ქართული წყალი. სანამ კოკა-კოლას პორტფელში რეგისტრირებული ქართული წყალი საერთაშორისო ბაზარზე გამოჩნდება, მანამდე ახალ ბრენდს ჯერ ქართველი მომხმარებელი შეაფასებს. კოკა-კოლას სადისტრიბუციო სისტემა მომავალი კვირიდან მთის წყალს მთელ საქართველოს მიაწოდებს. ბრენდი ამ ეტაპზე 0.5 ლიტრიან და ლიტრანახევრიანი მოცულობით არის წარმოდგენილი, ხოლო უახლოეს მომავალში ის შუშის შეფუთვაშიც იქნება ხელმისაწვდომი. ისეთი სიმძლავრეები გვაქვს და ისეთ რესურსი გააჩნია კოკა-კოლა ბოთლერს ჯორჯიას, რომ წყლის ბაზარზე ვიქნებით პირველი. ქართულ წყალს მუხრანის ველიდან პირველობის ამბიცია არამხოლოდ შიდა ბაზარზე აქვს, არამედ საერთაშორისო ასპარეზზეც. მომავალი თვიდან კოკა-კოლას პორტფელში მოქცეულ მთის წყალს საერთაშორისო ბაზარი კოკა-კოლას სადისტრიბუციო არხებით გაიცნობს.